ბედნიერებას ჩვენ აღარ ვეძებთ, ბედნიერება თვითონ გვპოულობს. არ გეგონოთ რომ ფულებს ვაკეთებთ, პირიქით ფული თვითონ გვშოულობს. მოვდივართ ქვეყნის საშველად ორნი, საქმეს ნურავი ნუღარ აურევს. მე საქართველოს გადავარჩენ და მერე კლიმენტი უყარაულებს. ამას ვის ხედავს სამარგალოში? უნდა გაკოცო შენსკენ მოვდივარ. მეც რაინდი ვარ სულით და ხორცით, მე მარტვილელი დონ კიხოტი ვარ. ცოტა მეობა, ცოტა რაობა, დიდი იმედი, დიდი ერთობა. ამ ოთხი სიტყვის ხარჯზე ვაპირებ დალაგდეს ჩვენი ურთიერთობა. მე ჭეშმარიტი სიტყვის თქმა მინდა, გვინდა მიზნების გავხსნა კამარა, აუცილებლად მოვალ რაინდად, კლიმენტ ხო მოვალ, კლიმენტ? აბა რა! ოქროს აკვანი მირწია პაპამ, დარგო სვაროვსკის მაგნოლიები. ამით ხაზს უსვამ, რომ ოდითგანვე ფულში ვიხრჩობით კეკუტიები. მე ისე მიყვარს ქართული სული, ჩვენი კულტურა ფიქრს ისე მირევს. ფილარმონიის სასცენო ფარდა ჩემი კოსტუმის ჯიბეში მიდევს. საჯაროობა სულ არ მინდოდა, დამდაბლებული ვიჯექ ოდაში. ზოგს შეიძლება არ ჯერა, მაგრამ კარგი ფულია თავმდაბლობაში. მშვენივრად მახსოვს ადრე ვიყავი წელში მოხრილი გაჭირვებისგან. მერე გავსწორდი და გავიმართე ორი კაპიკი რახან მეღირსა. მერე ჩავარდი ფულის მუღამში, ბევრი ვიშოვე, ბევრი ვიფიქრე. ისე გავსწორდი, სიმართლე გითხრათ, ცოტა ზედმეტად გადავიზნიქე. ახლა კი ვცდილობ ცოტა გავჩერდე, ფული არავის არ გამოვტაცო. უცებ რომ უფრო მდიდარი გავხდე, ხომ შეიძლება გადავტყდე გაცო? ტყუილად ჩურჩულებთ, ტყუილად ჭორაობთ, რომ თითქოს ლევანს კრემლში ვინმე ყავს. ღმერთიც ვერ ხედავს თუ რას ვაშავებთ, ჩემი კლიმენტი ცოდვებს ირეკლავს. კვოტი რანუნი ფსიქოდელია, პილიგრიმი და ლატენტი გემი. არ გეგონოთ რომ ტყუილად ვთვლი ამათ. ბიძაშვილები არიან ჩემი. აჩკებზე ხრიკის სისხლი მისვია, რომ ჩემი ხალხი ტიტველი ვნახო. მე მინდა მოგცეთ პატარა რჩევა, ამ ოპერატორს ერიდე დღალღო. მე ქართლის დედას ცოლად მოვიყვან, სახლში მივალთ და კარებს მივკეტავ. ვეტყვი იპოვე შენი ადგილი, შედი კუხნაში, ქართლს მე მივხედავ. მშიერი კაცი ნაგავს ქექავდა, რატომ უფალო გამაგებინე, გული დამეწვა და ფანჯრების წინ ის ნაგვის ურნა ავაღებინე. მე რუსეთიდან ვიცნობდი ლევანს, დუგინი წვრთნიდა გამალებული. მეც იქ ვიყავი, ახლობლები ვართ, ერთ დაზგაზე ვართ დამზადებული. კარგი რა კლიმენტი, ეხლა ვიღაც დააჯერებ, რომ ჩვენ მართლა არა ვართ რუსეთის. კაი, არ გინდა ეხლა ლევან რა, ხო იცი ქართულ ხალხს ყველაფრის ჯერა ბიჭო. და თუ არ ჯერა გადავიხდი ბიჭო, მე კლიმენტი ვარ, მე კეკუტია ბიჭო. მე როგორც ბებერი მორაგდე. არ გინდა ვსო, ვსო, მორჩა ბაზარი, ვსო. არ გინდოდა ეგეთ რამეები.